მოგეს ამ ბიჭებმა სექსუალურ მაყურებლობად ხეს გავაგრძელებთ Survivals ბეგემოსთან ერთად 1.21 ვერსიაზე და ამჯერად უკვე გეგმები გვაქვს რომ ვილიჯერი კარტოგრაფზე გადავიყვანოთ, ავიღოთ მაპი და წავიდეთ Trial Chamber-ში. ახალ ადგილას. აა ვილიჯერები ყავს ბლომად, ყველგან არიან, პატარები, ზიდები, საშუალოები, ზანგების თეთრები. პირველში გვინდა მაპი. მაპისთვის გვინდა კარტოგრაფის ну данადგარი რა ქვია რვი ზუსტად სადაც maps deb ra realort ხოდა ეგ გვინდა გაკეთება შეგვიძლია sugar cane სად ნახოთ sugar cane მე მაქვს sugar cane გამიკეთე ორი ძალი ქაღალდი ხო ასე გვინდა emerald-ების farm-ი გავაკეთოთ და მაგისთვის გვჭირდება რა თქმა უნდა ბევრი ხე ну რა თქმა უნდა emerald-ები მაშინ გვინდა რომ გავაძლიერო ჩვენი კარტოგრაფი და ავიღოთ ის map-ი ამიტომ პირველ რიგში emerald-ები ну პირველ რიგში ხეები მე ხეების მოჭრას დამეხმარე რა ბევრი ხე გვინდა ეი ახლა გვინდა ამის დალეველები აჰა, აღა პეიპერები გვინდა ბევრი. ნუ ემერალდები და ჩემილია. აა, გამშვიდობისა. აა, დილამშვიდობისა. აა, მომერგენი წერაქვი Вообще და დაიმონდებს წახ. ახლა დაი 3 დაიმონდი როვიპოვო, ვიტირე იმინა. ქვის მომი. აი გატეხილ და მგრელი. ფარი кай გაკ? არა. მომესა და ბენზინა და ჭირდება კომთელი. რა დამჭირდება გადაცმა კრიპერები. მაშინ არმორი მაინც მომი, ეს რა არის? არმორი მაინც მომი. აი მე ნამდვილად უკეთეს ბრონს ვიპოვი და უკეთეს იარაღსმა. პუშენ ნაჯახი გამიყო. ხლა ეს დავდოთ და ორი ნაჯახი გავაკეთოთ. წავიდა. თქვენ თუ გეგონათ რომ აქ მუსიკას დავადებდით ძალიან შეცდით. აი 20 დაკი უნდა გამოიყენო. წავედი ფრენზე. ერკინას ვიპოვ. თან ბლო. ოპა. კიდე. ეგა. წავიდა ტრეიდი. ბევრი ჯოხები. აი დავატრეიდოთ. აჰა. ახლა მჭირდება მეორე ფლინტერი, ჩემი პატარა ცუგები. კარგი, მოდი გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა. ავიღოთ ორი ფლეჩინგ ტეიბლი. ჩვენი ემერალდები არ დახარჯო ისეკენი რო. ოპა, ნიშნა. გვეყოს. დაქს მიიღე პროფესია. ეგა. აგერც მოვ 3 ემერალდად ტკირის ნაჯახი ვიყიდე. იტირები გემბო. დაიმონდისაზე რო ისახო. ჯერ ხევს მომჭრიდა ნახავთ რა. დარატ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 
არ მინდა მოჯადება ვიყიდი წიგნებს და დავადებ. წიგნებს რო ისიღიდი. აი XP ფერმას აღშენებ და გოდარმორს წიგნებზე უკეთ მოვიშო. აი XP ფერმას როგორ აღშენებ? XP ფერმას, რეიდ ფერმას აღშენებ. ბრიჯერი არ გინდა? მე რა. მე ბრიჯერს ამაშელობ რა. ჩვენ მიდიხარ მარტო K-ით უნდა მოიხოთ. მაშინ სპაუნერს ვიპოვია. კაი, წარმატებას გისურვებ 30 ლეველზე ასლაში. So, ერთი სტაკი კიდე მაქვს. დავაი დავა ტრეიდოთ. და მან ტრეიდებინეთ რა ძიეკაცებო. მოდი, ჩემოცმო. კიდე ერთი პროფესია. აუ, ეს რაღაცაზეა ჩაციკლულია. რომელი? აქ იქნება იმას. ა, მიო, ეგა. Let's go. Papa, და 20 ლეველზე ავედი. XP farm-ი, ბრატ. მე რა ნერკინეს ნაჯახი ვიყიდეცი. Armor-ის ტიპი არ მყავს. Armor რაზეა იმას ხო? რკინის ჩარარო წოს patch-ში. მაღაზია ხო არმორ? ხო, კიდე ვიპოვე და იმანდები. 4 ცალი მაქვს. ზუსტად სტაკი ემერალდი მაქვს, ზუსტად. აიღე კიდე. რა არის, ბრატ, ეს? სამერკინაში მე. რა, მომეძებ კიდე. 9:00, 9:00 რა არის? ამ დღეღარი აღარ 9 რკინის მეტი ვერ მოიტანე ჩემი. 19 ცალია გამოსაწვავი. აა, უი, აი, კიდე მინდა 9 ცალი. და იმანდები და გავაკეთე. აა, შენ რკინის ერაკი. ნაჯახი გიჩვენი რკინის დაიმანდის თუ ერაკი. ნაჯახი. ბიჭო, ის მომე რა. კინემ გამოწვიმალე. 25 ლეველზე ვარ. შენ? 13. ჰა, ჰა. ეგა, let's go. ხო, მაგარ რაღაცებს გაიგეთ. აი, მოკლედ კარტოგრაფი. მარკბენჩ. რა ქვია, რომელია? რამდენი ზომბი მოვიდა ძმაიზე? ფორჩენი არ გაქვს ერთი მაინც. ფორჩენი არ არის მაგით. We are bro. აბა დავაც. გავაძლიერეთ ერთი. ო, რამდენი დავხარჯე შენგენაცო. ყველა რა თქონდა ემერალდი დავხარჯე ამ სიროვაში, რომ 9 ცალი მაპი მეყიდა. შენ ძალიან ყველაფერი. ვა, რა შტერობა კეიფია კრიტერი მეგობარ. აი, არის საშიმი ეს. აუ, ამერია. კინა მინ. ეს გადავარჩინოთ და ამას დავუტებ იმას. კი, მიდი, სლოუნეს გააკეთ. მიდი, ვიკრეს გააკეთე და გოლდენ ლეფლვიტი. მიდი, ბიჭო, რა მე გაჩიტე უცებ. იმის მეტი რა არის? ვირ სობი გალექსი ეს დახარ ეს რა არის ბრატ მე მე ქარ ჩავიდნენ ეს რა არის მე ქემბო help ეს რა არის
ვაი მე რა არის ბიჭო ორი რვაგდები ბლოკიდან მირწამდა ზემოდა რვაგდებ მაგრამ ზემოთ რვაგდებ მაგიტო ვერ მოვარდიდებ ეს ხედა ვილიჯეს ვერ ხედავ ვერანაირ წინააღმდეგობა მოდი აქ შე დებილო კრეტინო მოდი შე კრეტინო ვერ ვიტამ ვილიჯერებს მიიღე პროგრესია სო ხოალიანა ის კიდე ეს აიყავი აქამდე კიდე გვინდები ხის წეს მომენტში ვარ დავაგდე აგე რა იმედი ახლა არ მოგდებით მაგრამ 29 ლებელზე ვარ აუ შე მე 21 ხო ბეკი მრო ხელა ზიგი პინგა არა ახლა სავსე ვარ და სავსე ხა ზომბა დაგარტყა და ოპა ახლა მომდე ზომბა დაგარტყა და ორი წლის მერე გადავარდი აუ კიდე ზომბის არმია მოდი ჩქარა ჩქათო დაგვიხოცავ იმ ლიჯერს ღმერთო არა ეგენ ჩაკეტილი მყავს ვაიმე რა ვქენ შეხე რამდენი არის ვაიმე აუ რა ფარმია შეხე ურა ურა გავწყვიტეთ დავათრეიდოთ ეს და ეს რა თენგიზი ანძა რაღაც ხარ აუ ჩემი სიმღერა ეს რა არის ბეგემ მოდი ხორ ეს რა ჯანდაბა ასეთ რამე გინახავს როდესმე აუ ეს ხო 1.26-ში დაამატეს აუ რა ნაგავია ემერალდი და ფეხსაცმელი უნდა მიჩერო მოქცეს შარვალ ანუ ემერალდად და 4 დაიმონდად ტყიდულო 7 დაიმონდს რა ვერ ვიტან 21 სო ეს რა არის ძმა კაი რა ენჩანტებსაც აღარადებს ხო აუ არა მგონი ბეგემბო აიღე რა 25 რა ამბავია კაი და ფარე მაგას რამე სოვიტის მაინში აფშეფალია აორა ორკინა დააგდო ზომბანი აა 4 სკელეტონი ვაიმე ერთი კრიპერი ხტებ 4 სკელეტონი მომზდევს რა რა ხდება ვაიმე ორი გული ვარ რამდენი რკინა ვიპოვე? ამ და ვერ ვიჰილე. ბაზარი არა, ვაფშე ვერ ვიჰილე. არა. What? ოპა, აქ შესასვლელია. კიდე ვიპოვე. უთან кай ხელა. ვაიმე, რამდენია? кай შესასვლელია. ბიქიმ რამდენი დაიმონდი ვიპოვე? 17 ძალი მაგუა. რამდენი? ერთ ადგილას იყო? რა? ერთ ადგილას იყო 10 ძალი. და ბედიანი ხარი. მე უნდა გავთხარო ახლა 5-2-ზე. 5 სიმაღლეში? ციგანეში. უყურე მასე გათხრას. ვიპოვე. What? უძასა. აუ ახალი ის დამუღამე? ახალი ხობების ხმა. აა ხო, იქ ვიცი მაგრამ კარმისტი. მეცე უნდა მოხდეს. მაგ არის ხმა. ოპა, აი. აბა ისე ქვის ხმა კონდა, ძმა არ გახსოვს? ხო, დაშტერდა. აქამდე და ფერული პიკ. არც ახლა ხობების ხობის ხმა, მაგრამ უკეთესია. მე ჩესტი ვიპოვე. ოპა, ერთი დაიმონდი. რესტო. გაიწევეთ ახლა ჩვენ მიიჭერთ. მოიც რაღაცა ჯერის დავხრა. ემერალდები ხო? არა მიიღია მოიც. 10 ცალი მაქვს. კაი მოკლედ 52 დაიმონდი დავაგროვე. როგორ რაც? ჩვენ თუ შევხედოთ ახლა ჩვენს ვილიჯერს, რომელიც ატრეიდებს დაიმონდის არმორებს და რაღაც ბანზურად. ხოთა მიუხედავთ იმისა, რომ არ გვყავს, შეგვიძლია უკვე დავკრავთ ჩვენი ინჩანტინგ თეიბლი. აი ას ახლა გვჭირდება ბევრი ზიგნები. რამდენი გაგ დაიმოდი მითხარი? მე დაგიყარე, ვალა. მა მე დამიყარე? აჰა, დაკრავდი ფულ სეტ. 16 ლეველზე აჯადოეს ბუში. აა ესე იგი 20 ტყავი გვაქვს და შუგარ ქეინები 40 ძალი. გთხოვ 30 ლეველი. გთხოვ. აუ არა, ერთი წიგნის თარო. მე მოაჯადოა ჩვენი არმორი. ოპა, პროტექშენ 4. unbreaking 3, protection 3. აი ჯანდავას იყოს, ა. ასე ძალიან როგინა პროტექშენ 3. აი ამაზე პროტექშენ 3 მაგ და აუ 1 ლეველი მინდა საღაცინ მოიჭვე. და 30 ლეველი გატოვა. ფაირ ასპექტორი 30 ლეველზე. 30 ლეველი მინდა ფეხებზე მიგდი. ოპა 30 ლეველი. შარპნეს 3, ფაირ ასპექტორი და unbreaking 2 დაედო. ფლინტი ხო გაკერცა. სო. გატო. გადავიდა შემდეგ ლეველს. ტრაიალ ექსპლორერ მაპი. ოპა, ლეს გოძლი.
კაროჩი ერთი კომპასი მინდა. ბეკემბო. Trial Explorer map. ხოი მე რა ახლოს ყოფილა ჩვენგან ისე. Pa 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 ra pa. Pa pa pa. ამადგილასა. აგე რა? ვიპოვე. ოა. The Trial Chamber. Oh my god. ამას ვერ გავტიხავთ. არა, ესენი არ ყდება. აი მოკალი. მოკალი ესახრებ. ოპა, ესენი ავიღოთ. მოგდით. აბრეს მე აი რაღაცა მეგონა, მაგრამ პროტექშენ ერთიანი დაიმონდის არ მოიღოთ. ბიჭო, გასაღები უნდა იყოს, სადა არ ვიცი. გასაღები უნდა რთულია ის. დაი, ემერალდის ბლოკი. ე? ოპა. რაღაცები დამეით. აუ, ვის დასპაუნდა ბიჭო? ნახე, ვინ დასპაუნდა. პრიზროდი. პრიზროდი, ე. აუ, მას გასაღები უნდა. ზედანდაში. ორი. რა? ნაგავი დამიგდობ რა. რამდენი გული აქვს? კი, აა, აქ სპაუნდებია. ნახე, რა ხდება ბიჭო, რა მაგარია. ნახე. ჰაერის ბზანებელი, უკანასკნელი ჰაერის ბზანებელი ავატარი. ოპა, დააგდო. გასაღები. ოპა, მაგის მეის დაკრავთ, ხო? რა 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 გასო. ოპა. წავიდა. ემერალდები, რაღაც ბუქი. ემერალდი დამეგდო და ბუქი. ლოიალიტი 1. ფუ, შენი. ეს ჩახურულია, სულ ამას ვეღარ გავხსნა. ყველაზე ბანძობა დავაგდი თქვენი. ა, მაკაცა, ჩადება გასაღები. ოპა. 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 Oh my god. Loyalty ორი, music disk. სადაც კაი ადგილია, სადაც მაგის დაგდების შანსი არა. ეს მე ის დავკრავთ. Let's go. პური. Со, პური, брат, პურზატო მიგდებს. ოპა. გასაღები. ორი კიდე გასაღები, კიდე ორი გასაღები ავიღე. აი, წავიდა. გავხსენი ერთი. გავხსენი. ოპა. ბედო მენის თვით. კაი, ანუ რა. Volt Harmon 3 მიავე. მეორეც გავხსენი. აი. მე გავხსენი აბა. ბედო მენი, არბალეტი, მულტი შოტი, ოპა. მულტი შოტი და quick charge-ია. Crossbow დამიგდო, crossbow პირდა. აა, crossbow დაგიგდო პირდაპირ. მეცე. მოდი, მოდი გავლუტოთ ეს ადგილები. აქ შევლაქვი შეიძლება. არ ჩვენს ყველა მობი მოკალი და გასაღებს დაგიდებს ან რამე სხვას. აუ, ზემოთ რა ხდება, ბრა? გავხსნათ. ზემოთ ნახე რა ხდება. აა, ეს? აა. ეგა კაი. სხვა, აა, სხვა და სხვანაირი ყოფილა, ბრა, მაგრამ არაფერი არ დამიგო. ორი ჩალი სხვა. ოპა. ემერალდი, ეგნი. ფუ, ჩემი. გასაღები, გასაღები არ მაქვს. დავიდა. ბუმ ბუმ. მე შემე გავსუფთავდე უნდა. აუ, მე სიმინა. მოდი აბა, გასაღები. აა, სნელი გა. საკეთელი. ნახე რა ნაირად იყო დამალული. ახლა. ოპა, ეს კაია. Efficiency. So, წავედით ახლა. მოკლედ ჩვენი ვიდეო მიმოხილდა დასასრულს. გავუკეთეთ Trial Chamber-ი, რაც იყო ამ ვიდეოს მისია, მაგრამ დიდი არაფერი არ დავაკეთეთ. Enchanting Golden Apple, რაც კარგი იყო, ეგ იყო და Sharpness 15 არაფერი. ხო და რავი, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, რა თქმა უნდა, დალაიქეთ, გამოიწერთ ახლა და გააქტიურეთ ზარისკლაკი. თქვენ თან რა თქმა უნდა იყო. Begembo. Shelderson-ი. Adios. Adios.